მოგესალმებით. ჩვენ ისევ ბაქს 5-ის მოედანზე ვართ და ვიწყებთ ჰორეკას მეოთხე სეზონს. თუ ხარ სასტუმროს, კაფეს, რესტორნის, ბარის ან სადისტრიბუციო კომპანიის წარმომადგენელი, ან რაიმე სხვა გზით უკავშირდები ჰორეკა სექტორს, აუცილებლად შემოგვიერთდი ახლავე. ჰორეკას მინიფეხბურთის ჩემპიონატის მეოთხე სეზონი იწყება. საუკეთესო სათამაშო მოედანი, საუკეთესო მაყურებლების სივრცე, უფასო პარკინგი. ჩვენთან ყველანაირი კომფორტი დაგხვდებათ იმისთვის, რომ ისიამოვნოთ ფეხბურთი. ჰორეკას მინიფეხბურთის ჩემპიონატი მიმდინარეობს 6-6-ზე მინიფეხბურთის წესებით. გუნდში უნდა იყოს მინიმუმ 8, მაქსიმუმ 15 ადამიანი. ტურნირში მონაწილეობისთვის გუნდის წევრები აუცილებლად უნდა იყვნენ ერთმანეთის თანამშრომლები, რადგან ჰორეკა არის თიმბილდინგის ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება, რომელიც აერთიანებს გულშემატკივრებსა და მოთამაშეებს. ტურნირი ჩატარდება 27 სექტემბრიდან ყოველ შაბათ-კვირას საღამოს საათებში. ტურნირი გაგრძელდება თვენახევარი, ორი თვის განმავლობაში დამოკიდებულია გუნდების საბოლოო რაოდენობაზე. ჩვენი ტურნირის მონაწილეები არიან თბილისის წამყვანი რესტორნები, სასტუმროები, სადისტრიბუციო კომპანიები, ასე რომ თქვენ მოგიწევთ მათთან თამაში. მესამე სეზონის მსგავსად, როგორც ნამდვილ ფეხბურთში, მეოთხე სეზონშიც გვექნება პროფესიონალური ფოტო და ვიდეო გადაღება. გვეყოლება კვალიფიციური მსაჯი და გვექნება საპრიზო ფონდი. მატჩის ვიდეო ჩანაწერებს იხილავთ ჩვენს YouTube არხზე, ხოლო ფოტოსურათებს იხილავთ ჩვენს Facebook გვერდზე. მე ვარ ვანო ლომოური, ჰორეკას მინიფეხბურთის ჩემპიონატის დამფუძნებელი. ტურნირზე რეგისტრაცია დასრულდება 15 სექტემბერს. შემოგვიერთდით ახლავე. კითხვების შემთხვევაში შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ ქვემოთ მითითებულ ნომერსა და იმეილზე. იჩქარეთ, ადგილები შეზღუდულია. მიეცით თანამშრომლებს განტვირთვის და გაერთიანების საშუალება, იმიტომ რომ ფეხბურთი უფრო მეტია ვიდრე თიმბილდინგი.